ეს ზურა. ეძახის მეზობელს რა, ეს გიას. გია! დამდუმაბ გაჯაღიან. დაუძახა ხო აძახა? გიამ ხო აძახა გამოიხა. რა შენი დუმები მეძახიან გაკვირებულს რაღაცი ხო არა ხო? გია! დამდუმაბ გაჯაღიან. კიდე უთხრა ხო ზე? რა შენი დუმები მეძახიან? შენ ხო გაგიჟდიო? კიდე უთხრა ამან გია! დამდუმაბ გაჯაღიან. რა შენი დუმე მეძახიან ბიჭო და წავიდა ხო აძახა რა. ლეაო რას გააგონებ? მე რა ხო აძახარ? ბიჟაზე დგანა. ბიჟაზე დგანან ბიჭები რა, ხო ასები და ეგეც მან და კრაზანა მუკვინა რა და შევარდა მაგის დასთან სახლში ხო აზა მაღაზიაში რა. ხო აზა. ნინო, თანამამაჩი. და მაგ შეეშინდა რა თავიდას ხო აზა რა. რა რა განა ბიჭო რაღაცა ამას ეგონა ვიღაცა უნდა მოკლას და თანამამაჩი ნინო კიდე დაუღრიალა ხო აზა რა. შეეშინდა რა რაც უნდა და მე შევიდა ბიჭო. კიდე უთხრა ხო აზა ხარ. თანამამაჩი და ვიღაცა შევიდა რა ეს ძმაკაცი ხო აზა ხარ ზურათი რა კაცები ვიდნენ და გააგებინეს ბოლოს და ბოლოს რა პუნქტი იყო. ხო აზა ხარ რა ეს კრაზანას ნაგმანი რომ უნდა დანის რომ უნდა აიფიქრო რა. მე კიდე ერთხელ ვიღაცა მოკვდა რა მაგას რა სადღაც წასული იყო და ხო დაწვა დაიძინა რა და მეორე დღეს ვიღაცა მოვიდა და ეკითხა რა ზურა რა ქენი როგორ დაიძინა რა დეძინაო. არა დაიღამა აუ აუ რა მთელი ღამე აუ აუ ხო აზა რა ეს რა შემოყვი მთელი ღამე ხო აზა ხარ ძაღლი ყეფავდა და მთელი ღამე აუ აუ მაგითი ხო აზა ხარ მაგ პონჩი უსწრა რა. მე კიდე იძახში მამა ჩემი მინდა მოკვდა ხო აზა ხარ ამოვიდა ეგ ზურა რა ხო რა ეკითხება მუსტაფას დოქში რა აი ხო სადარი სადარიო ხო აზე ხარ კიდე გაუმრე სადარი სად იქნებაო ზოგადად.